რა არის ექსპერიმენტი ანუ ცდა ნალბათობაში? ექსპერიმენტის ქვეშ ანუ ცდის ქვეშ ჩვენ გვესმის გარკვეული პირობების შესრულება. ეს არის სამი პირობა. პირველი ის რომ მე არ ვიცი რა შედეგი დადგება, მაგრამ ვიცი ყველა შესაძლო შედეგთა სიმრავლე და მესამე ცდის მრავალჯერ გამეორება შემიძლია. მოდით განვიხილოთ ჩვენთვის ბავშვებო კარგად ნაცნობი ექსპერიმენტის მაგალითები. ნახეთ, წარმოიდგინეთ ჩვენ ვაგდებთ მონეტას. მას აქვს ორი შედეგი, საფასური და გერბი. აი მე ავიღე ფიგურული ჩხილი და ეს ორი შედეგი წარმოვადგინე შემდეგნაირად, საფასური და გერბი. წარმოვიდგინოთ ძალიან კარგად ცნობილი მაგალითი ჩვენთვის ერთი კამათელის აგდება. მაშინ ყველა შესაძლო შედეგთა სიმრავლე გვექნება რიცხვები, ხო? 1, 2, 3, 4, 5, 6. ესე არ არის? წარმოიდგინეთ ბავშვებო, ავაგდოთ ერთდროულად ორი კამათელი. მაშინ ჩვენ შედეგები გვექნება რიცხვთა წყვილები. 1, 1, 1, 2, 1, 3, ხო? ასე შემდეგ. 1 6. შემდეგ იქნება 2 1 2 2 2 3 და ასე შემდეგ 2 6 და შემდეგ წავედით იქნება 6 1 6 2 6 3 და ასე შემდეგ 6 6. ანუ ნახეთ, მე სამი მაგალითი მოვიყვანე. აი ნახეთ, ეხლა რას ეწოდება ბავშვი, რა ეწოდება აი ამ თითეო აი ამ სიმრავლეს თქვენ ხედავთ რომ ეს ერთი სწრაფი არის რა სიმრავლე ხო აი ამ სიმრავლეს რომელიც ამ შემთხვევაში წარმოადგენს ექსპერიმენტის ყველა შესაძლო ურთიერთგამომრიცხავ შედეგთა სიმრავლეს ეწოდება ელემენტალურ ხდომილობათა სივრცე და მას როგორც წესი აღნიშნავთ ესეთი ომეგა 100. გავიგეთ? ესე იგი, რა არის ელემენტარულ ხდომილობათა სივრცე? ეს არის ექსპერიმენტის, ანუ ცდის ყველა შესაძლო შედეგთა სიმრავლე. ხოლო აი ამ ცდის შესაძლო შედეგებს ეწოდებათ ელემენტარული ხდომილობები. ესე იგი, ნახეთ, ელემენტარულ ხდომილობათა სივრცე ხოლო მის ელემენტებს ეწოდება ელემენტალური ხდომილობები. გავიგეთ, ესე იგი, რა ვთქვი? ანუ ელემენტალური ხდომილობებია ერთი მონეტის აგდების დროს საფასურის ან გერბის მოსვლა. ელემენტალური ხდომილობებია ერთი კამათელის აგდების დროს ერთიანის, ორიანის, სამიანის, ოთხიანის, ხუთიანის ან ექვსიანის მოსვლა. ელემენტალური ხდომილებებია თითეული აი ეს წვილი ბავშვებო, რომელსაც ჩვენ ვაგორებთ ერთი კამათელის დროს. ესე იგი, ნახეთ რა ვახსენეთ. ჩვენ ვთქვით, რა არის ექსპერიმენტი. ამის შემდეგ ჩვენ ვთქვით, რა არის ელემენტარული ხდომილობათა სივრცე და ვთქვით, რა არის ელემენტარული ხდომილობები. მაშასადამე, აი ეს ჩვენი უკვე ძირითადი ობიექტი, რაც არის ელემენტარული ხდომილობათა სივრცე, წარმოადგენს სიმრავლეს. ესე იგი, ყველა ის სიმრავლური ოპერაცია, რაც მისთვის, ანუ სიმრავლისთვის სიმრავლეებისთვის ზოგადად არის სამართლიანი, აქაც არის სამართლიანი. თუმცა ნახავ, რომ ჩვენ ასევე გვექნება გარკვეული ინტერპრეტაციები. ეხლა გზადაგზა დაგისვამთ ხოლმე შეკითხვას, რაც ვთქვი, რამე გაუგებარი არის? არა. არა, ისმის ბავშვებო ჩემი ხმა კარგად? იახ. ჩანაწერი როგორ ჩანს? კარგად. კარგად. ხო, ეხლა ნახეთ ეს მოწყობილობა, რომელსაც მე ახლა ვიყენებ, ეს არის ესეთი სპეციალური დოკუმენტ კამერა, რომელიც აი ამ პროცესისთვის არის განკუთვნილი და აი სწორედ მე ამის მოწესრიგება მინდოდა, რომ ჩვენი შეხვედრისთვის ეს კამერა გქონდეს. კარგი. ეხლა წავედით ცოტა წინ და შემდეგი რაც მინდა გითხრათ, ეს არის, რომ ყველა აქ წარმოდგენილი სივრცის შემთხვევა არის სასრული. თუმცა შეიძლება ჩვენ მოვიყვანოთ უსასრულო სივრცის მაგალითი და ვთქვათ ესე, ჩვენ ვაგდებდეთ მონეტას, ვიმეორებ მონეტას საფასურის მოსვლამდე.
ეხლა შეხედეთ, შეიძლება საფასური მოვიდეს პირველ აგდებაზე, ამიტომ შედეგია საფასური. თუ საფასური მოვა მეორე აგდებაზე, შედეგი არის გერბი საფასური. თუ მესამეზე გერბი, გერბი საფასური. Da tu romeli gats kaur nabijze, ho? Mashin es ikneba gerbi, gerbi katsali, isa k minus 1 tsali da shemdek ikneba safaso. Da es ase shemdek sheileba gagzeldes. Anu ese igi chven nakhet rogor tsasruli sivtsis magaliti, aseve gvaqtu tsasrulo sivtsis magaliti, katsravat da ayakida gamindinare. Akidan გამომდინარე ჩვენ გვინდა განვიხილოთ ეხლა მათზე მოქმედებები. ეხლა ნახეთ აი ამ ომეგას ნებისმიერი ქვესიმრავლეს ვიმეორებ. ომეგას ნებისმიერი ქვესიმრავლეს აღნიშნავენ დიდი ლათინური ასოებით A, B, C, D და მათ უწოდებენ ხდომილობებს. Vimeore, am omegas nebismier kvesimravlebs uzodeben xdomilobebs. Gaviget? Magalitad, shekhede rogor chatseren, a iqos xdomiloba imisa, rom ori kamatelis gagorebis shedegad mosul kulata jami iqos 3. Mashin nakhet rogor chavtser a aris da ak chavtser 1 2 mzime 2 1. Ekha ras nishnas bavshebois? ესე იგი, ა არის ისეთი ხდომილება, რომელსაც იწვევს აი ეს ორი ელემენტარული ხდომილობა. მეორენაირად ჩვენ ვამბობთ, რომ ახდომილების გამომწვევი არის ეს ორი ელემენტარული ხდომილება. ესე იგი, თუ ერთ-ერთი აი აქიდან დადგება, მაშინ ჩვენ ვამბობთ, რომ ახდომილება მოხდა, ახდომილება ხორციელდა. ესე იგი, მეორედ რა არის ხდომილობა? ხდომილობა არის ომეგას ნებისმიერი ქვესიმრავლე. ის შედგება ელემენტალური ხდომილობებისაგან. Და ჩვენ ვამბობთ, რომ ახდომილება მოხდა, განხორციელდა, თუ ერთ-ერთი მისი ელემენტალური ხდომილობა განხორციელდა. მეორენაირად, აი ამ ხდომილობებს ეწოდება ას გამომწვევი, ას ხელშემწყობი ელემენტალური ხდომილობა. მაგალითად, B იყოს ესეთი ხდომილობა, რომ ერთი კამათელის გაგორების დროს მოსული რიცხვი არის შედგენილი, ხო? შედგენილი ჩვენთან იქნება 4 და 6. მაგალითად, C იყოს ესეთი, რომ ერთი კამათელის გაგორების დროს მოსული ქულა იყოს, ვთქვათ, 3-ის ჯერადი. მაშინ ეს იქნება 3 6. ანუ თუ ეს ან 3 ან 6 განხორციელდა, მაშინ C განხორციელდა. თუ ან 4 ან 6 განხორციელდა, მაშინ B განხორციელდა. გავიგეთ? ეხლა წავედით შემდეგი, რაც მინდა აქვე გითხრათ, რომ რა არის მოქმედებები ხდომილობებზე, ვიმეორებ. ნახეთ, მოქმედებები. ხდომილობებზე. ესე იგი, ვთქვათ, გვაქვს A და B ხდომილობა. ჩვენ ვიცით, რომ თუ ჩვენ აი ესეთი ჩანაწერს გავაკეთებთ, სიმრავლური თვალსაზრისით ეს არის რა? ორი სიმრავლის გაერთიანება. მაგრამ ალბათობის თეორიაში ამას ეწოდება ორი ხდომილობის ჯამი. ეს არის ჯამი. და ამის შინაარსი ნიშნავს, რომ ან A განხორციელდება, ან B განხორციელდება, ხო? ანუ როდესაც ჩვენ გვექნება ესეთი შინაარსი, სადაც გაჩნდება A, ეს ნიშნავს საუბარია ორი ხდომილობის ჯამზე. და ეს ნიშნავს ან ას მოხდენა, ან ბეს მოხდენა. გასაგებია? შემდეგი სიმბოლოთი აღინიშნება, ეს არის ორი ხდომილობის ნამრავლი. ეს არის ნამრავლი. სიმრავლური თვალსაზრისით ეს არის ხდომილება, რომელიც ნახეთ ორივეს ეკუთვნის ასაც და ბესაც, ხო? ამიტომ, როდესაც ჩვენ ვამბობ, რა არის ორი ხდომილობის ნამრავლი, ეს არის ხდომილობა, რომელიც გულისხმობს ასა და ბეს ერთდროულ მოხდენას. კარგით. ეხლა წავედით ას გამოკლებული ბ. ას გამოკლებული ბ ნიშნავს მოხდა ა და არ მოხდა ბ.
გავიგეთ? რას ნიშნავს ხო? Ну, სიმრავლური თვალსაზრისით ეს ნიშნავს 100-ის ნაწილი, რომელიც არ შედის ბეში. ეს არის სიმრავლის დამატება. Მაგრამ ალბათობის თეორიაში, ახლა რატომ ვაკეთებ მე სიმრავლურ ინტერპრეტაციებს და ალბათურ ინტერპრეტაციებს? იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ხდომილობათა სივრცე არის სიმრავლე, ანუ ყველა სიმრავლური ოპერაცია რჩება სამართლიანი. ამიტომ შესაბამისად მე ხდომილობები იგივე სიმრავლეებია. მაგრამ მათ აქვს თავისი ინტერპრეტაცია, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია ექსპერიმენტთან და ეს ხდება ან არ ხდება. აი ეს არის ჩვენ ვიცით, ხო, სიმრავლური თვალსაზრისით 100 საწინააღმდეგო, უფრო სწორად 100 დამატება, ანუ ის რაც 100 გარეთ არის, ხო? ხოლო ალბათობაში ამას ეწოდება საწინააღმდეგო ხდომილობა. საწინააღმდეგო ხდომილობა ნიშნავს 100 არ მოხდენას. თუ არის რაღაცა ახაზიანი არის, მაშინ არა ა. კარგი. ეხლა წავედით შემდეგი, რაც მინდა გითხრათ, რას ნიშნავს აი ეს სიმბოლო? თქვენ იცით, ეს ნიშნავს ქვესიმრავლეს და ჩვენ ვამბობთ, რომ ა ამ შემთხვევაში ნახეთ, ა ნაწილია ბესი, ვიმეორებ, ა ნაწილია ბესი. ანუ ა ქვესიმრავლეა ბესი. ალბათობაში ჩვენ ვამბობთ ა იწვევს ბეს. ანუ ეს რას ნიშნავს? რომ მოხდა ა, მომხდარა ბეც. წავედით შემდეგი, რაც მინდა გითხრათ, რა არის აი ეს სიმბოლო? ეს სიმბოლო არის სიმრავლეთა თეორიაში ცარიელი სიმრავლე. მაგრამ ალბათობის თეორიაში აი ამ სიმბოლოთი აღნიშნავენ ხდომილობას, რომელსაც ეწოდება შეუძლებელი ხდომილობა. ნახეთ, რა არის შეუძლებელი ხდომილობა? შეუძლებელი ხდომილობა არის ისეთი ხდომილობა, რომელიც არცეთი ცდის დროს არ დადგება. მაგალითად, თუ ექსპერიმენტი მდგომარეობს ერთი კამათელის გაგორებაში, მაშინ მე ვიტყვი ესეთ ხდომილობას, რომ მოსული ქულა იყოს 10. ერთი კამათელის გაგორების დროს 10-იანი მოვა? არა. ამიტომ ესა შეუძლებელი ხდომილობა. მაგალითად, მე რო ვთქვა, ერთი კამათელის გაგორების დროს მოვიდა -2, ხო არ მოვა? ამიტომ შეუძლებელი ხდომილობა. შეუძლებელი ხდომილობა ნიშნავს, რომ ის არც ერთი ელემენტალური ხდომილობას არ შეიცავს, ანუ არც ერთი შედეგი არ განაპირობებს მას. ხოლო განვიხილოთ ომეგა. ომეგას, რომელიც თავის მხრივ არის ხდომილობათა სივრცე, ვიმეორებ, ხოლო ომეგა, რომელიც თავის მხრივ არის ხდომილობათა სივრცე, ეწოდება ამ შემთხვევაში აუცილებელი ხდომილება. აუცილებელი ხდომილება. რას ნიშნავს ბავშვებო ეს? ხდომილებას ეწოდება აუცილებელი, თუ ის ყოველთვის დადგება. მაგალითად, თუ მე ვაგორებ კამათელს და მე ვიტყვი, რომ მოსული ქულა ნაკლებია 10-ზე, რაც არ უნდა შედეგი დადგეს, ის ყოველთვის 10-ზე ნაკლები იქნება, არა? ამიტომ ის მეორე მხრივ აუცილებელი ხდომილობაა. ესე იგი, ნახეთ, ჩვენ ვთქვით ორი ხდომილობის ჯამი. ჯამი ნიშნავს, რომ ან ა მოხდება, ან ბ. ნამრავლი ნიშნავს, როცა ერთდროულად უნდა მოხდეს ა და ბ, და ეს არის ასოცირებული დასთან. სხვაობა ნიშნავს ას მოხდენა და ბს არ მოხდენა. ას საწინააღმდეგო ნიშნავს ას არ მოხდენას. ეს ნიშნავს ა იწვევს ბს, მოხდა ა, მომხდარა ბ. ეს არის შეუძლებელი ხდომილება და ომეგა არის აუცილებელი ხდომილება. შეკითხვები? კარგი, წავედით ახლა ცოტა წინ. ახლა შეხედეთ, ჩვენ უნდა შემოვიღოთ გვაქვს ომეგა, ნახეთ, და მოვიქცეთ ესე. განვიხილოთ ომეგას ყველა ქვესიმრავლეთან სიმრავლე და აღნიშნოთ F100. ანუ F100 იყოს ისეთი აების სიმრავლე, სადაც აები არის ომეგადან. ხო? ანუ ავიღეთ ყველა ქვესიმრავლეთა სიმრავლე. ამ შემთხვევაში თუ ეს ქვესიმრავლეთა სიმრავლე
აკმაყოფილებს შემდეგ პირობას, რომ ცარიელი და ომეგა ეკუთვნის F-ს, მეორე თუ A და B ეკუთვნის F-ს, აქედან გამომდინარეობს, რომ გაერთიანებაც ეკუთვნის F-ს და თანაკვეთაც ეკუთვნის F-ს და მესამე თუ A ეკუთვნის F-ს, აქედან გამომდინარეობს, რომ A-ს საწინააღმდეგო ეკუთვნის F-ს, აი ასეთი ქვესიმრავლეთა კლას ეწოდება ალგებრა. ხოლო თუ ჩვენ გვაქვს ისეთი ქვესიმრავლეთა კლასი, რომელიც შეც გვაქვს პირველი იგივე, მეორე ვარსკვლავიანი დავწეროთ და მესამე. მეორე ვარსკვლავიანი ნიშნავს, რომ თუ აი აქ ადაბეს ნაცვლად მე მექნება აი აქ უსასრულო რაოდენობა ხდომილებებისა და მისთვის თუ შესრულებულია, რომ ისინი ეკუთვნის F-ს, აქედან გამომდინარეობს, რომ მათი გაერთიანება ეკუთვნის F-ს და მათი თანაკვეთა ეკუთვნის F-ს, მაშინ ჩვენ ვამბობთ, რომ აი ასეთი ქვესიმრავლეთა კლასი არის სიგმა ალგებრა. ანუ ესე იგი, პირველი თვისება დარჩა იგივე, რაც ალგებრას აქვს, მესამე თვისება დარჩა იგივე, რომ მეორე თვისება შეცვალე აი ამ რაოდენობისათვის. ანუ ესე იგი, გამოდის, რომ თუ მე მაქვს სიმრავლე ომეგა და მისგან გამოყოფილი ქვესიმრავლეთა კლასი, რომელიც სიგმა ალგებრის თვისებებს აკმაყოფილებს, ესე იგი მაქვს სიგმა ალგებრა. მაშასადამ აი ამ ომეგა, F-ი და P, ვიტყვი რა არის P, სამეულს ეწოდება ალბათური სივრცე. ნახეთ, ალბათური სივრცე. ეხლა რა არის ბავშვებო P? ნახეთ, P ეს არის ესეთი ფუნქცია, როდესაც A ეკუთვნის F-ს. ნახეთ, აი ამას ეწოდება ალბათობა. მაგრამ ეს ფუნქცია სინამდვილეში არის ზომა. თქვენ მერე ისწავლით ანალიზში რა არის ზომა. ესე იგი, A ჩემთან ხო სიმრავლეა, ესე იგი პრაქტიკულად სიმრავლეს შეესაბამება რიცხვები. და ეს რიცხვები არის 0-დან 1-მდე. ანუ ვიმეორებ, ყოველ სიმრავლეს ჩვენ უნდა შევუსაბამოთ რაღაცა გარკვეული რიცხვები 0-დან 1-მდე და აი ამ P-ს გააჩნია გარკვეული თვისებები, მაშასადამე აი ამ ფუნქციას S ეწოდება ალბათური ზომა. ესე იგი, აი ნახეთ, მე ახლა ცოტა ვეცადე, ახლა უფრო კონკრეტიკისკენ წავალ, იმიტომ რომ მე რა მოცანები მინდა და მაგალითები მინდა გაჩვენოთ. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ, რომ სამეული გვაქვს ომეგა FP და ომეგა FP-ს ეწოდება ალბათური სივრცე. ესე იგი, მე მაქვს ხდომილობათა სივრცე, მისგან გამოყოფილი ქვესიმრავლეთა სიმრავლე, რომელიც გარკვეულ თვისებებს აკმაყოფილებს და სიგმა ალგებრა გვწოდეთ მას, და აი ამ სიგმა ალგებრაზე განსაზღვრული P ფუნქცია გარკვეული თვისებებით, რომელსაც ალბათობა ეწოდება. კარგით, ესე იგი, მივადექით ახლა ჩვენ ისეთ ამოცანას, რომ ნახეთ, ჩვენ ახლა გვჭირდება განვიხილოთ, აი როგორ განვმარტოთ აი ეს P-ა ალბათობა. მოდი ახლა ჩვენ შემოვიღოთ ესეთი პატარა განმარტება. ნახეთ, მოვიქცეთ ესე, ვთქვათ, ომეგა იყოს ჩვენთან სასრული და მისი შედეგები იყოს ომეგა 1, ომეგა 2 და ასე შემდეგ ომეგა n. ვიმეორებ, ვთქვათ, ომეგა იყოს ჩემთან სასრული და მისი შედეგები იყოს ომეგა 1, ომეგა 2 და ასე შემდეგ ომეგა n. და მოდით მოვიქცეთ შემდეგნაირად. ნახე, რა არის A? A არის ამის ნებისმიერი ქვესიმრავლე. ხო, ანუ A შეიცავს ომეგა 1, ომეგა 2 და ასე შემდეგ. მაგრამ ახლა ჩვენ რო განსაზღვროთ ეს რიცხვითი ფუნქცია ალბათობა, მოვიქცეთ ესე. ომეგა 1 შეუსაბამოთ რიცხვი P1. ომეგა 2 შეუსაბამოთ რიცხვი P2. და ომეგა n შეუსაბამოთ რიცხვი pn. ისე რომ თითეული ეს რიცხვები იყოს 0-დან 1-მდე და იცვლება 1-დან n-მდე, რომ აი ამ რიცხვების ჯამი, ხო? აი ამ რიცხვების ჯამი იყოს 1-ის ტოლი. ანუ 0-1, 0-2 რაღაცა ვთქვათ, რაღაცა იყოს 0. მაშასადამე, მაშინ ნებისმიერი ახდომილების ალბათობა განსაზღვროთ როგორც ჯამი იმ P იურებისა, სადაც ომეგა იური ეკუთვნის A-ს. ანუ ნახე რა მიწერია მე აქ არაფერი. თუ ჩემი A
ამ შემთხვევაში არის ომეგა 1 და ომეგა 2, ხო? ორი ელემენტალურისგან შედგება. Machine მისი ალბათობა იქნება P1 + P2. Თუ B არის ჩემთან ომეგა 1, ომეგა 7 და ომეგა 10, მაშინ შესაბამისად აი ამ განმარტების თანახმად PB იქნება P1 + P7 + P10. Ანუ ასეთნაირად შემოღებული აი ეს განმარტება, ნუ ეს დისკრეტული სივრცეა ამ შემთხვევაში. აკმაყოფილებს იმ აქსიომებს, რაც თქვენ ლექციაზე წაიკითხეთ, აქსიომები ალბათობის და ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ შემოვიღეთ აი ეს ზოგადი ალბათობა და ყველა ამ თვისებებს აკმაყოფილებს. ეხლა რა თვისებებს აკმაყოფილებს? ნახეთ, ომეგას ალბათობა 0-ია, ისა აუცილებელის ალბათობა 1-ია, ხოლო შეუძლებელის ალბათობა 0-ია. ალბათობა ყოველთვის არის 0-დან 1-ამდე რიცხვი, ხო? მე არ მიხსენებია A და B-ს ეწოდება ეს არ ჩანს, ხო? A და B-ს ეწოდება უთავსადი თუ A-ს თანაკვეთა B-სთან არის ცარიელი. ანუ თუ ისინი ერთდროულად არ ხდება. ამ შემთხვევაში ნახეთ მე ვამბობ რომ P A-ს გაერთიანება B-სთან, ანუ ჯამის ალბათობა ეს არის PA + PB. ხოლო თუ A და B ნებისმიერია, შეხედეთ, მაშინ ჯამის ალბათობა იქნება PA + PB - P A-ს თანაკვეთა B-სთან. ახლა წავედით კიდე შემდეგი წინ და ვთქვათ, რას ეწოდება კლასიკური შემთხვევა. ნახეთ. ანუ ჩვენ რო შემოვიღეთ აი აქ ალბათობის ზოგადი განმარტება, ჩვენ ვთქვით რომ P-ები იქ სრულებით არ იყო სავალდებულო, რომ ტოლი ყოფილიყო თავი ჯამი იყოსო ეს. ეხლა შემოვიღოთ შემთხვევა, რომ ისევ ჩვენი ომეგა არის სასრული და თუ თითეული შედეგი ტოლმოსალოდნელია. თითეული შედეგი ტოლმოსალოდნელია, ბავშვებო, ნიშნავს იმას, რომ ეს ალბათობები ერთმანეთის ტოლია. მეორედ, თითეული შედეგი ტოლმოსალოდნელია, ნიშნავს, რომ ეს ალბათობები ერთმანეთის ტოლია. მაშინ თითეული იქნება ეს 1 მეინეთი. ხო? და მაშინ ნებისმიერი ალბათობა თქვენთან იქნება რა? ჩვენ იქ ხო დავწერეთ ჯამი პ-იურებისა, როცა ომეგა იური ეკუთვნის 100. ანუ პრაქტიკულად ჩვენ მივიღეთ რა? ჯამი ერთი გაყოფილი n-ებისა, სადაც ომეგა იური ეკუთვნის 100. ანუ იმის დამიხედვით, თუ a-ში რამდენი ელემენტალური ხტომილება იქნება, ეს იქნება m-ი შეფარდებული n-თან. რატო 1 + 1 შეფარდებული n-თან + 1 შეფარდებული n-თან ეს აიღება m-ჯერ. მაშასადამე აი ეს არის კლასიკური განმარტება და კლასიკური განმარტება ამბობს რომ თუ ომეგა არის სასრული და თითეული შედეგები ტოლმოსალოდნელია, მაშინ ვიმეორებ, თუ ომეგა არის სასრული და თითეული შედეგი ტოლმოსალოდნელია, მაშინ ნებისმიერი ხტომილების ალბათობა არის წილადი m-ი შეფარდებული n-თან, სადაც m-ი არის რამდენი არის a-ში ელემენტალური ხტომილებები, ხოლო n-ი არის რამდენია სულ სივრცეში. მაშასადამე ესა კლასიკური განმარტება. ეხლა რას ნიშნავს ტოლმოსალოდნელი? ყველა ის შემთხვევა, რაც ჩვენ განვიხილეთ, კამათელის გაგორება, მონეტის აგდება, ყველა ბავშვებო ესენი არის ტოლმოსალოდნელი. რატო? იმიტომ რომ თუ მონეტა სიმეტრიულია, თუ კამათელი წესიერია, ხო? ნებისმიერ გვერდ, რაზეც ის შეიძლება გაგორდეს, აქვს ერთი და იგივე შანსი. გავიგეთ ესა? დიახ, გასაგები. ეხლა ნახეთ, ეხლა დღეს მე არ მინდა უმცირესი სიგმა ალგებრები და რაღაცები ნელ-ნელა მაგებს ყველაფერს გაგარჩევიებ. უბრალოდ ერთადერთი რაც მინდა, ეხლა გეომეტრიული განმარტება მინდა მოვიყვანო და გავიწყოთ პრაქტიკული ამოცანები მინდა დღეს გაჩვენოთ, გაგაკეთებიოთ და მე ჩაგაწერიებ 10 ამოცანას. ხო, შეგიძლიათ ამოცანები ჩავიწეროთ და შემდეგი
ლექციისთვის უკვე იმ ჩაწერილი ამოცანების გარჩევით დავიწყებ და წავალ წინ. ეხლა ნახეთ, თუ აღმოჩნდა ისეთი რაღაცა, ბავშვებო, რომ ჩვენი ომეგა არის სიტყვის ნაწილი, ხო? Da axtomileba aris misi kvesimravle, mashin akho uamravi tsertiliye. O akha tsertilebs vo ar davtli. Am shemtkhovashi shemodis egretsodebuli geometriuli albatobis tsneba. Da es ambobs ro nebismieri axtomilebis albatoba aris meja 100 shepardebuli meja omegastan. Meja ra ar. Soma. Nanu tu chven vimqopebit siptqez esa partobebis shepardeba, tu chven vimqopebit tsrpez esa სიგრძეების შეფარდება და თუ ჩვენ ვიმყოფებით სივრცეში, ეს არის მოცულობების შეფარდება. გავიგეთ? დიახ. გავიგეთ? კარგი. ეხლა დავიწყოთ ჩვენ პრაქტიკა და ვაჩვენოთ ეს ყველაფერი პრაქტიკაში. აი ესეთი ამოცანა მე ეხლა წავიკითხავ. ორი პიროვნება ორი ადამიანი, ორი პიროვნება შეთანხმდა შეხვედრის შესახებ წინასწარ შეთანხმებულ დროს და ადგილას. ვიმეორებ, ორი ადამიანი შეთანხმდა შეხვედრის შესახებ წინასწარ შეთანხმებულ დროს და ადგილას. ამასთან ისინი მოდიან 12-დან პირველ საათამდე. ამასთან პირველი მოსული მეორეს ელოდება 20 წუთის განმავლობაში. რა არის ალბათობა იმისა, რომ ისინი ერთმანეთს შეხვდება? ვიმეორებ, ამასთან პირველი მოსული მეორეს ელოდება 20 წუთის განმავლობაში და რა არის ალბათობა იმისა, რომ ისინი ერთმანეთს შეხვდება? გავიმეორო პირობა თუ გასაგებია. გავიმეორებ ორი ადამიანი შეთანხმდა წინასწარ შეთანხმებულ დროს და ადგილას შეხვედრის შესახებ. ამასთან ისინი მოდიან 12-დან პირველ საათამდე. თითეული მათგანი დამოუკიდებლად ერთმანეთისგან დამოუკიდებლად ირჩევს თავისი მოსვლის დროს და პირველი მათგანი, ვინც მოვა, მეორეს ელოდება 20 წუთის განმავლობაში. კითხვა არის ესეთი, იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ ისინი ერთმანეთს შეხვდება. ვიმეორებ, კითხვა არის, რა არის ალბათობა იმისა, რომ ისინი ერთმანეთს შეხვდება. გავიგეთ პირობა? პირობა გავიგეთ? დიახ. გავიმეორო კიდე? რაღაცა მიპასუხეთ ან კი ან არა? არა. არა რას ნიშნავს? გავიმეორო? არა, გავიგე. კარგი. დავიწყებ ახლა მე ამოხსნას. მოდით პირველის მოსვლის დრო ავღნიშნოთ X-ით. მაშინ მეორეს მოსვლის დრო ავღნიშნოთ Y-ით. ახლა ეს არის ბავშვობა გეომეტრიულ ალბათობაზე. იმიტომ რომ თქვენ დათვლით რამდენი წერტილია 12-დან პირველ საათამდე და დავხატოთ საკოორდინატო სიტყვე, აი ესეთი და შეხედეთ, მოვიქცეთ ესე, რომ 12-დან პირველ საათამდე ავიღოთ ჩვენ რა, X-ის დრო ხო არის 12-დან პირველ საათამდე, Y-ის მოსვლის დროც არის 12-დან პირველ საათამდე. ამიტომ ავიღოთ ერთეულოვანი კვადრატი, ვიმეორებ, ამიტომ ავიღოთ ერთეულოვანი კვადრატი და X-ი იყოს ამ შემთხვევაში პირველის მოსვლის დრო და 12-დან პირველამდე იქნება თუ 2-დან 3-მდე, ეს იგივეა, რაც აი ამ კვადრატისთვის გავაკეთოთ ეს ამოცანა. პირველის დრო არის 0-დან 1-მდე და მეორეს მოსვლის დრო არის 0-დან 1-მდე. ეხლა რა არის ბავშვებო ამ შემთხვევაში ჩვენთვის ომეგა? ომეგა არის X, Y წყვილთა სიმრავლე, სადაც X-იც და Y-იც არის 0-დან 1-მდე. ანუ მე ვიმეორებ ესეთ რამეს, ვინაიდან ჩვენ გვაქვს კვადრატი, მაშინ ამ კვადრატის ნებისმიერი წერტილი ეს არის ორი კოორდინატი X-ი და Y-ი. ანუ X-ი არის პირველის მოსვლის დრო, Y-ი არის მეორეს მოსვლის დრო და მე პრინციპში თუ ვიცი მათი მოსვლის დროები, მე შემიძლია განსაზღვრო, როდის შედგება შეხვედრა და როდის არა. მაგრამ ჩვენ რა ვთქვით? ომეგა ამ შემთხვევაში
ეს არის ყველა შესაძლო შედეგთა სიმრავლე. Კარგით, მოდით ახლა ჩვენ მოვიქცეთ ესე შემდეგნაირად, რომ რა იყოს ახდომილება. ახდომილება არის შეხვედრა, ეს სიტყვა დავწერე, შეხვედრა, შედგება, ხო? ახლა შეხედეთ რა პირობა იყო ამისა, შეხვედრა როდის შედგება. Თუ პირველი მოსული მეორეს ელოდება 20 წუთის განმავლობაში. ესე იგი, ნახეთ, აი აქაც ჩვენ გვექნება რომელიღაცა ისეთი XY-ი, გვინდა ჩვენ შევარჩიოთ, რომლებიც განაპირობებენ შეხვედრას. Და მათემატიკურად ეს იქნება რა, რომ X - Y, მე არ ვიცი, Y - X-ია თუ X - Y, ამიტომ ავიღე მოდულში და ეს უნდა იყოს ნაკლები ან ტოლი 20 წუთი, ანუ 1/3-ზე. აი ეს არის ჩემთვის ომეგა, ეს არის ჩემთვის ახდომილება და მე თუ აი ამ ჩემს ნახაზზე გამოვხატავ ახდომილებას და შესაბამისად გამოვთვლი ფართობებს და მე ვიცი რომ ალბათობა ამ შემთხვევაში არის ფართობი 100 შეფარდებული ფართობი ომეგას. ესე არ არის? დიახ. კარგი, ახლა მოდი ჩვენ ვეცადოთ აი ეს სიმრავლე რაც არის x - y ნაკლები ატოლი 1/3-ზე ამოვწერო. ეს არის უტოლობა. ჩვენ ვიცით რომ უტოლობა, როდესაც გვაქვს ჩვენ, ეს შეგვიძლია ჩავწეროთ ეკვივალენტური სისტემის სახით, ან ორმაგი უტოლობის სახით და ეს იქნება x - y ნაკლები 1/3-ზე და x - y მეტი ანტოლი -1/3-ზე. ახლა აი აქეთ გადმოვიდეთ და გვექნება რომ y მეტია ანტოლი x - 1/3-ზე და მეორეში გვექნება y ნაკლები ანტოლი x + 1/3-ზე. ეს ორი უტოლობა გავიგეთ? ჩანს კარგად? დიახ, დიახ. ეხლა შეხედეთ ბავშვებო, ავაგოთ ეს წრფეები, ხო? ავიღოთ წრფე და დავშლიხოთ სიტყვის წერტილთა ის სიმრავლე, რომელიც წრფის ზემოთ იქნება, აქ ავიღოთ წრფის წერტილები და დავშლიხოთ, რომელიც ქვემოთ იქნება. ავიღოთ 1/3-ი, შეხედეთ აი აქ. და 1/3-ში y 0-ია და თუ ავიღე 1, აქ იქნება 2/3-ი აი ეს. შევაერთე და მე მინდა აი ამ წრფის ზემოთ დავშტრიხო. ეხლა მინდა ავიღო y უდრის x + 1/3. მე რო ავიღო x-ის მაგივრად 0, y იქნება 1/3, ხო? და მე რო ავიღო 2/3 აი აქ, y იქნება 1, აი აქ. და მას შესაძამე ამის ქვემოთ, ანუ ერთდროულად რო შესრულდეს ეს ორი უტოლობა, ანუ სიტყვის იმ წერტილთა სიმრავლე, რომელიც ამ ორივე უტოლობას ერთდროულად აკმაყოფილებს, არის აი ეს დაშტრიხული ზოლი. ეხლა აი ამ ზოლის ფართობი რო ვიპოვოთ, ნახეთ, ჩვენ მოვიქცეთ ესე, რომ მთლიან კვადრატს, რომლის ფართობია 1, გამოვაკლოთ ორჯერ აი ამ მართკუთხა ტოლფერდა სამკუთხედის ფართობი. ორჯერ 2/3, 2/3 და 1/2, ხო? ეს და ეს წავიდა და ეს 1 - 4/9 და ესა 5/9. მაშასადამე 5/9 არის ახდომილების ფართობი. მაშასადამე ალბათობა იქნება 5/9 გაყოფილი 1-ზე და 5/9. ესე იგი ალბათობა იმისა, რომ ეს ორი ადამიანი ერთმანეთს შეხვდება, არის 5/9. რა არის გაუგებარი? გაუგებარი არის რამე? ბავშვებო, კითხულები. არა, ყველაფერი გასაგები. კარგი. ეხლა ნახეთ, მე დღეს რას ვაკეთებ, იცი? პატარა თეორია გითხარით, მაგალითები მოგიყვანოთ მინდა და აი ცოტა გავახუროთ, მე 10 ამოცანას მოგცემ და უკვე უჩაბაც ვიმუშავებთ, რა გამოვა, რა არ გამოვა და ასე შემდეგ. კაი, წავედი მე შემდეგი ამოცანაზე. ეხლა ესეთი ამოცანა გავაკეთოთ. ვთქვათ, ნახეთ, მოცემული გვაქვს ვთქვათ, მოცემული გვაქვს ილია ჭავჭავაძის 10 ტომეული.
და ესენი არის შესაბამისად დანომრილი 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10. სახლში ეს სიგნები არის დალაგებული თაროზე და გადაწყვიტეს თაროების გაწმენდა. თაროების გაწმენდის შემდეგ დიასახლისმა ეს სიგნები შემთხვევითი პრინციპით დაალაგა ერთმანეთის გვერდი გვერდ. ეხლა არის შეკითხვა, რა არის ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით სიგნების დაალაგების შემდეგ თქვათ პირველი და მეორე ტომი აღმოჩნდება ერთმანეთის გვერდი გვერდ. გავიგეთ პირობა? დიახ. დიახ. ეხლა ვიმეორებ, ესე იგი, რა არის ალბათობა იმისა, რომ ეს ციგნები აღმოჩნდება ერთმანეთის გვერდი გვერდ. ეხლა შეხედეთ ბავშვებო, პირველი დავითვალოთ რა. რა არის ამ შემთხვევაში ელემენტალურ ხდომილობათა სივრცე? ელემენტალურ ხდომილობათა სივრცე ეს არის 10 ციგნის ყველანაირი დალაგებათა რაოდენობა. რამდენიერად შეიძლება ჩვენ დავალაგოთ 10 ციგნი? 10 ციგნის ყველანაირი დალაგებათა რაოდენობა ეს არის რა? რა იქნება? 10-ის ფაქტორიალი. რატო? იმიტომ რომ ხო იცით გადა ისა რა ქვია, წყობა ჩუქდება და გადანაცვლება რა არის? თუ არ იცით? იცით თუ არ იცით? დიახ, ვიცით. კარგი. ესე იგი 10 ელემენტიანი სიმრავლე რო დავალაგოთ, ეს არის 10 ფაქტორიალით შესაძლებელი. ეხლა აქ იბადება შეკითხვა. როგორ დავთვალოთ ის შედეგები, რომლებიც განაპირობებს ჩემთვის სასურველ შედეგს და ჩემთვის სასურველი შედეგი ამ შემთხვევაში არის რა? რომ პირველი და მეორე ტომი აღმოჩნდება ერთმანეთის გვერდი გვერდ. ეხლა შეხედე, მოდი მოვიქცეთ ესე, აბატონო 10 ადგილი. თვალსაჩინოებისათვის ბავშვებო, ალბათობაში ყოველთვის კარგია ხოლმე ზოგჯერ პატარა მონახაზი რო გავაკეთოთ ჩვენ. ეხლა შეხედეთ, პირველი და მეორე ტომი ჩვენ რო ერთმანეთს შევაწეპოთ, ხო? რამდენი ადგილზე აი ესე შევაწეპოთ პირველი და მეორე? რამდენ ადგილზე შეიძლება დავალაგოთ ჩვენ ის? 9. ხო ესე? ეს პირველი და მეორე რო დაფიქსირდება, აი ეს 8 ადგილი ვაკანტურია. ყველანაირი იქ დალაგებათა რაოდენობა ხო იქნება, რომ ის ფაქტორიალი იქნება. და ამასთან პირველი იქნება წინ თუ მეორე, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. 1 2 2 1 და ეს უნდა გამამრავლოთ 2. ანუ აი ეს რიცხვი რაც მე დავწერე, ეს იქნება ამ შემთხვევაში ახტომილების ელემენტალურ ხდომილობათა რაოდენობა. აბა შეხედეთ კარგად და მითხარით, გაიგეთ თუ არა. ბავშვებო, თქვენ გეკითხეთ. რა გაიმეორეთ კითხო? ესე იგი, ნახე. რა გაიმეორეთ ბოლოს? ნახე, მე რა ვთქვი? ჩვენ ვთქვით, რომ ალბათობა არის რა? ეა, ემი გაყოფილი ენზე. ენი ვიცი რა არის ამ შემთხვევაში? ენი ჩემ შემთხვევაში არის თუ რამდენიერად შეიძლება მე დავალაგო 10 ელემენტიანი სიმრავლე. ესე არ არის? დიახ. და ეხლა მაინტერესებს რა არის ჩემთვის ახტომილება? ახტომილება ჩემთვის არის ის, რომ პირველი და მეორე ტომი იყოს ერთმანეთის გვერდი გვერდ. პირველი და მეორე ტომი რო იყოს ერთმანეთის გვერდი გვერდ, ეს ნიშნავს, რომ ესე რო შევაწეპო მე აი და წავიღო ესე 9 ადგილზე შეიძლება სულ ესენი დავდო. მაგრამ ამას რო დავაფიქსირე პირველი და მეორეს, ეს 8 ხო ნებისმიერად შეიძლება შეიცვალოს. რამდენიერად შეიძლება დავაგდეს ისინი 8 ფაქტორიალად. მაგრამ პირველი, მეორე, მეორე პირველი რა დესიმეტრიულია, ვამრავლებთ 2-ზე. და აი ეს უნდა გავყოთ ჩვენ 10-ის ფაქტორიალზე. აი ეს იქნება ჩვენი ალბათობა. ეხლა ეს არის 9-ის ფაქტორიალი და 10-ის ფაქტორიალი, ხო? ქვემოთ არის 10-ის ფაქტორიალი, 9-ის ფაქტორიალი 10-ში შეიკვეცება და დამრჩება 1/5. აბა შეხედეთ და რა ვერ გავიგეთ მითხარით? აა, გასაგებია. კარგი, ეხლა
წავედით შემდეგი ამოცანა გავაკეთოთ. მსგავსი ამოცანები გავაკეთოთ. ხო, აი მსგავსი. ნახეთ მოცემულია რომ თქვა 1-დან ენამდე გვაქვს რიცხვები. თქვა მოცემულია რიცხვები 1-დან ენამ. და აი ამ რიცხვებს შემთხვევითი წესი ასახელებენ ერთმანეთის თანმიმდევრობით. უკაცრავად თქვენი ხმა ისმის ჩემთან ძალიან ცუდად და ჩემ ინტერნეტის ბრალია თუ თქვენი. აბას ხუებთან როგორ ისმის? ჩემთან კარგად ისმის. ხო, იმიტომ რომ მე ჩემთან როცა არის ხარვეზი, აი აქ მიკროფონთან მაჩვენებს ხოლმე და ეხლა აქ არაფერს არ მაჩვენებს. აუ, ვერ გავიგე ვერაფერი, იმიტომ რომ ტილად ისმა და თქვენ ხმა. გასაგებია. გასაგებია. აი ეს უნდა მიმანიშნოთ ხოლმე, რომ თუ რაღაცა ან არის მის ან რაღაცა მე ხო ვერ ხედავ მაგას, ცუდად არის, არ არის, ეს ტექნიკურად უნდა თქვა. ესე იგი, ვიმეორებ, თქვა, მოცემულია რიცხვები 1-დან ენამ. აი ამ რიცხვებს ერთმანეთის მიყოლებით ასახელებ. ეხლა გვეკითხებიან, რა არის? ანუ წარმოიდგინეთ, იგივე ამოცანა იყოს ესეთი, რომ გვაქვს ყუთი, რომელშიც მოყავს ფურცლებზე არის დაჭრილი ეს ფურცლები და აწერია რიცხვები 1-დან ენამდე. და ერთმანეთის მიყოლებით შემთხვევით ამოაქვს ეს რიცხვები. კითხვა არის ესეთი, იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ 1, 2 და 3 აღნიშნული თანმიმდევრობით იქნება ამოღებული. ეხლა მე აი ამას ისევე შევხედავ, ნახე. ანუ წარმოიდგინეთ ბავშვებო, რომ n რიცხვის დასახელება ეს იგივეა, რომ მე ავიღო n ადგილი. და როგორც წინაზე მქონდა თაროზე ციგნების განლაგება, ისეთივე ვარიანტი მაქვს აქ. ესე იგი, მოდი შევაწეპოთ 1, 2 და 3, აი ესე. და მაშინ ისმის შეკითხვა, თუ რამდენ ადგილზე შეიძლება განლაგდეს ისინი. ნახე, აი ყველაზე ბოლო ვარიანტი არის აი ეს, ხო? აი ეს. ანუ აქ რო იყოს, აქ არის n-ი, აქ არის n-1 და აქ არის n-2. მაშასადამე ესენი მე რო შევაწეპო, შეიძლება განვალაგო n-2 ადგილზე. ეხლა ნახე, თუ 3 დავაფიქსირე, n-3 ხო დამჭა და ეს n-3 რო დავატრიალოთ ყველანაირი დალაგებები, იქნება n-3-ის ფაქტორიალი. მაგრამ ვინაიდან მე აქ მეუნება აღნიშნული თანმიმდევრობით, ამიტომ ესევე დარჩება ეს 1 2 3 ვერ შევწვიდა. ხოლო ქვემოთ მექნება n-ის ფაქტორიალი. გავიგეთ ეს ამოცანა? კი, კი, გასაგებია. კითხულობ შემდეგ ამოცანას. ნახეთ, ლიფტში 9 სართულიანი სახლის ლიფტში, მეორე. 9 სართულიანი სახლის ლიფტში პირველ სართულზე შევიდა 5 ადამიანი ლიფტში. მეორე, 9 სართულიანი სახლის ლიფტის პირველ სართულზე ლიფტში შევიდა 5 ადამიანი. ცნობილია რომ თითოეულ მათგანს ერთი და იგივე ალბათობით, მეორე, ცნობილია რომ თითოეულ მათგანს ერთი და იგივე ალბათობით შეუძლია გამოვიდეს ნებისმიერ სართულზე მეორედან დაწყებული. ანუ 5 შევიდა პირველ სართულზე და შეუძლია ნებისმიერ მათგანს გამოვიდეს მეორედან მეცხრე სართულის ჩათვლით ყველა სართულზე. გავიგეთ? იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ პირველი შეკითხვა არის ესეთი. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ ყველა 5-ვე გამოვა, ნახეთ, მეორე, ყველა 5-ვე გამოვა მე-5 სართულზე. B. ერთი და იგივე სართულზე. და G. სხვადასხვა სართულზე.
ესე იგი, ვიმეორე. ვიპოვოთ ალბათობა იმისა, რომ ყველა მათგანი გამოვა მესამე შეკითხვარი სხვადასხვა საფუძველზე. ეხლა შევხედოთ ბავშვებო. ეს არის რა შემთხვევა? როდესაც ყველა შევიდა პირველ სართულზე ხუთი ადამიანი. ჩვენ გვაინტერესებს ისევე აი ეს ალბათობა რომ დავწეროთ ემი შეფარდებული ენთან თუ რამდენი ელემენტია ელემენტალურ ხდომილობათა სივრცეში. ეხლა მოდი დავთვალოთ ყველა შესაძლო ვარიანტები. თქვა პირველი რომ გამოვიდეს რამდენი შესაძლებლობაა 8. მეორე რომ გამოვიდეს 8. მესამე რომ გამოვიდეს 8. მეოთხე რომ გამოვიდეს 8 და მეხუთე რომ გამოვიდეს 8. ესე იგი გამოდის რომ ყველა შესაძლო გამოსვლათა რაოდენობა არის 8 ხარისხად 5. გავიგეთ რატო? Yeah. კარგი, ეხლა შეხედე და მე თუ მინდა რომ ყველა გამოვიდეს მეხუთე სართულზე ერთი არ არის მეხუთე სართული? ამიტომ ეს იქნება 1 შეფარდებული 8 ხარისხად 5. თუ მე მინდა ერთდროულად გამოვიდეს რომელიმე სართულზე მეორედან მეცხრე ჩათვლით, სულ არის 8 სართული. ამიტომ იქნება 8 შეფარდებული 8 ხარისხად 5 ეს მეორე შეკითხვაზე. ხო? ხოლო მესამე შეკითხვაზე ნახეთ, ჩვენ რა გვაქვს? სულ 8 სართული ხო გვაქვს? არა? შეხედეთ. ეს ფაქტორიალი არ იქნება? არა. ხა დაუკვირდით 8 7 და 5 ჯერ. რადგან მომისმინეთ ჯერ, რადგან ნახეთ მეცხრე 9 სართულიანი სახლია, ამიტომ ჩვენ გვაქვს რომ სიმრავლე გვაქვს სართულებისა, სადაც შეუძლიათ მათ გამოსვლა. ნახეთ, ეს სიმრავლე არის თქვენთან აი ეს 2 3 4 5 6 7 8 და 9. ვინაიდან მე შეკითხვა დავსვი ესეთი რომ რა არის ალბათობა იმისა, რომ ისინი ყველა სხვადასხვა სართულებზე გამოვა? ესე იგი, მაშინ სულ სართულები ეს არ არის? და აქიდან მე მინდა შევარჩიო 5. მაგრამ აქ იბადება შეკითხვა, მე ა უნდა ავიღო თუ ც? მე უნდა ავიღო წყობა თუ ჯუბდება? მაგრამ მე უნდა ავიღო ამ შემთხვევაში ბავშვებო ა. რატო? იმიტომ რომ მე რო ავიღო 2 3 4 7 8 9. თქვათ ეს კონკრეტულია, თქვათ გიორგი, ნანა, ნატო, მაგრამ თვითონ აი აქ მე რიგითობა რო ავღიო და თქვათ ნატა იყოს მეორეზე გიორგი, ეს უკვე სხვადასხვა შედეგია. ამიტომ აი აქ იქნება ა 8-დან 5 შეფარდებული 8 ხარისხად 5. გავიგეთ? გავიგეთ თუ არა? გავიგე. კარგი. წავედით ახლა კიდე რამოდენიმე ამოცანა გავაკეთოთ. ახლა ვთქვათ გვაქვს მოცემული ესეთი კვადრატული განტოლება x კვადრატი პლუს თქვათ იყოს ესეთი a x პლუს b. თქვათ გვაქვს მოცემული ესეთი კვადრატული განტოლება და რომლის a და b კოეფიციენტები არის შესაბამისად 0 1-დან აღებული შემთხვევითი რიცხვები. მეორე. თქვათ მოცემულია კვადრატული განტოლება, რომლის a და b კოეფიციენტები არის შემთხვევითი რიცხვები 0 1-დან. და გვეკითხებიან შემდეგ შეკითხვას: იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით შერჩეული a და b-სათვის კვადრატულ განტოლებას ექნება ნამდვილი ფესვები. ექნება ნამდვილი ფესვები. ეხლა ჩვენ ვიცით, რომ თუ ჩვენ გვაქვს a და b, ამ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის შეგვიძლია ვიმჟელოთ ფესვები ნამდვილია თუ არა. ამიტომ ომეგა ამ შემთხვევაში ჩემთვის იქნება ყველა a და b სახის წყვილების სიმრავლე. ანუ სადაც a-ს და b-ს
არის 0-1-დან. ხო ესე? Რა არის ეს ამ შემთხვევაში? ეს აი აქ გადავზომოთ A, აქ გადავზომოთ B და ეს არის ჩემთვის პრაქტიკულად 0-1 კვადრატი. ეხლა რა არის ახდომილება? ახდომილება არის ისეთი A და B სრულები, რომლისთვისაც განტოლების ფესვები ნამდვილია. რა შემთხვევაშია განტოლების ფესვები ნამდვილი? Თუ დისკრიმინანტი მეტი ანტოლი 0-ს. ესე არ არის? დისკრიმინანტი ამ შემთხვევაში იქნება A კვადრატი მინუს 4B და მეტი ანტოლი 0-ს. ესე იგი მე მინდა აი ამ კვადრატში დავშტრიხო იმ წირთულთა სიმრავლე, რომლის კოორდინატები A და B აქ მოყოფილებს ამ მოტოვებას. ანუ აი აქიდან B იქნება ნაკლები ანტოლი 1/4 A კვადრატი. გავიგეთ? დიახ, ასე გეუბნები. ეხლა ეს პატივცემულებო იგივე არ არის, რაც 1/4 x კვადრატი კვადრატული ფუნქცია. ამიტომ ეს არის კვადრატული ფუნქცია, რომლის გრაფიკი 0-ში გადის, 1-ში იქნება 1/4 და აი ესეთი იქნება აი ეს. ეხლა შეხედეთ, ჩვენ გვინდა დავშტრიხოთ ახდომილება ამ შემთხვევაში არის რა? ამ ომეგას ის წერტილები, რომელიც მდებარეობენ ამ წერის ქვეშ. ვინაიდან ისევ გეომეტრიული ალბათობაზე ვარ, გეომეტრიული ალბათობა ამ შემთხვევაში იქნება ფართობი 100 გავყოთ ფართობი ომეგას. ეხლა ფართობი 100, ვინაიდან ეს არ არის ვთქვათ რაღაცა მრავალკუთხედი, ეს არის მრუწირული, იქნება რა ინტეგრალი, ფართობი რო ვიპოვოთ 0-დან 1-მდე, ინტეგრალ ქვეშა ფუნქცია არის 1/4 a კვადრატი dA და რა იქნება ეს 1/4 a კუბ მესამედი ჩასმა 0-დან 1-მდე. ანუ 1/12-ია ეს ფართობი. მაშასადამე ომეგას ფართობი არის 1 და ალბათობა იმისა, რომ ამ განტოლებას ექნება ნამდვილი ფესვები არის 1/12. გავერკვიეთ? კარგი, ეხლა გავაკეთოთ ესეთი ამოცანა. ეკეთრა თუ შეიძლება თინაგვერდი რო განახოთ? ცხრა საერთოდ არ და წინაგვერდი რო განახო? ეს დავსკენოთ. არა, მეორე ფერი. ესა? არა, 9 საფულიანზე რო გავაკეთეთ. აი, ხო, აი ეს. ეხლა კიდე მინდა ორი ამოცანას გაგაკეთები. მე 10 ამოცანას გიკარნახეთ, ჩაიწერ და უკვე მაგას გამიკეთებ ხუთშაბათისთვის და გავარჩევთ მე. კარგი, ეხლა ჩავიწეროთ ესეთი ამოცანა, თუ გინდა ერთი ან მომისმინეთ, ნახეთ როგორ გავაკეთებ. კარტის დასტაში, ნახეთ, კარტის დასტაში 52 კარტია, ვიმეორებ, კარტის დასტაში 52 კარტია. კარტის დასტაში 52 კარტია. Ну, აქ იგულისხმება 4 მასტი და თითეული 13. Ну, აურიეს ესა და შემთხვევით ამოაქვთ 6. შეკითხვა არის ესეთი. იპოვეთ რა იქნება ალბათობა იმისა, რომ ამ 6 კარტში აღმოჩნდება, ვიმეორებ, ამ 6 კარტში აღმოჩნდება ყველა მასტის წარმომადგენელი. ეხლა პირველ რამდენია სულ აი ამისი ელემენტალური ხდომილობები რა იქნება?
რამდენიერად შეიძლება 52 კარტიდან 6-ის ამოღება. ეს სულ შეიძლება C52-დან 6. ხო? კარგი. ეხლა ჩვენ ამ შემთხვევაში მოვიქცეთ ესე. ხო? რა იქნება ჩვენთან? როგორ შეიძლება ეს გავაკეთოთ? აქ შეიძლება ერთი ვარიანტი, ნახეთ B, ანუ აქ ჩვენ გვაქვს პრინციპში B+C, აი ეს ალბათობა მინდა. სადაც B არის ამ შემთხვევაში, რომ ერთი მასტი წარმოდგენილია 3 კარტით და დანარჩენი თითო-თითო. ესე იგი ერთი მასტი არის წარმოდგენილი 3 კარტით და დანარჩენი თითო-თითო. ეს ერთი ვარიანტი და მეორე ვარიანტში გვექნება ჩვენ ესეთი რაღაცა, რომ ორი მასტი იქნება 2-2 კარტით და დანარჩენი თითო-თითო. აი ეს ვარიანტი გვაქვს აი აქ. ეხლა ჩვენ რო დავთვალოთ რა იქნება ცალკე ბეხდომილობა, ხო? რა ვარიანტი გვაქვს აქ? პირველი არის მასტის არჩევა. ხო? მე რო დავთვალო, შეხედეთ, იმისათვის რომ ვიპოვოთ ბეხდომილობის ალბათობა, პირველი დავაფიქსიროთ მასტი. მასტი სულ არის 4. ამიტომ ჩვენ რო გვინდა თქვა, ჩვენ აქ რა ვთქვით, რომ პირველი გვინდა ჩვენ დავთვალოთ რამდენიერად შეიძლება ავარჩიოთ მასტი, ხო? მასტის არჩევა შეგვიძლია C4-დან 1. 4 ვარიანტია სულ. და მე მინდა აქედან ავარჩიო 1. ეხლა ნახეთ, რო ავარჩიე მე ის 1, ის არის 13 კარტით წარმოდგენილი. ამიტომ შესაბამისად იმ 13-დან მე რო ავარჩიო 3, ეს იქნება C13-დან 3. ხოლო ეხლა შეხედე, ეს არის აი აქ რაც დავწერე მე, ეს არის აი ის რაც მე ვთქვი, 3 ერთი და იგივე მასტის კარტის არჩევა. ავარჩიე მასტი, ავარჩიე შემდეგ 3 კარტი. და დანარჩენი თითო-თითო მაქვს ეხლა ასარჩევი, ხო? რამდენი მაქვს? C13-დან 1, C13-დან 1 და C13-დან 1. ქვემოთ რა იქნება? C52-დან 6. ეხლა ეს დავთვალე ბეხდომილობა. ეხლა მინდა დავთვალოთ სეხდომილობა. როგორ დავთვალოთ სეხდომილობა? ქვემოთ მაქვს C52-დან 6. მე პირველი ჯერ მინდა ავარჩიო რამდენიერად მე შემიძლია ავარჩიო მასტი, ხო? ეს არის ჩემთან რა? C4-დან 2. ეხლა შეხედე თითეულიდან უნდა ავარჩიო 2-2. ამიტომ ეს იქნება C13-დან 2 კვადრატში გავამრავლოთ და დანარჩენი თითო-თითო, ხო? C13-დან 1 კვადრატში. აი მას შესაძამე ჩვენი ალბათობა იმისა, რომ 6-ის შემთხვევით ამოღებული კარტიდან რო იქნება წარმოდგენილი ყველა კარტი იქნება ამ ორი ალბათობის ჯამის ტოლი. შემდეგი ახლა ცოტა მარტივს გეტყვით, სახში მე ცოტა რთულებს მოგცემ. შემდეგი ამოცანა არის ესეთი. თქვათ ყუთში აწყვია 10 წითელი, შემდეგ 6 ლურჯი ბურთი. შემთხვევით ამოვაქვს ორი ბურთი. რა არის ალბათობა იმისა, რომ ორივე წითელია, ორივე ლურჯია, სხვადასხვა ფერია. Ну, ორი წითელი იქნება C10-დან 2, ქვემოთ იქნება C16-დან 2. ორი ლურჯია, ხო? ქვემოთ იქნება იგივე C16-დან 2 და ზემოთ იქნება C6-დან 2. და სხვადასხვა ფერი ნიშნავს, ქვემოთ იგივეა C16-დან 2 და ერთი არის წითელი C10-დან 1 გამრავლებული C6-დან 1. გავიგეთ? დიახ. ეხლა მე შეგპირდით, რომ ჩაგაწერიეთ 10 ამოცანას. ამიტომ ეხლა დავიწყოთ
ჩაწერა. ესეთი ამოცანა. ნახეთ, მე ის სიმბოლოები, რასაც ვამბობ, აქ ჩავწერ. N ადამიანი ვიმეორებ, ანუ N დიდი ადამიანი, რომელთა შორის არის A და B. ვიმეორებ, N ადამიანი, რომელთა შორის არის A და B, შემთხვევითი პრინციპით განალაგეს მწკრივში. N ადამიანი, რომელთა შორის არის A და B, შემთხვევით განალაგეს წრივში. ჩავწერეთ? კი, კი. რა არის ალბათობა იმისა, რომ ამ A-სა და B-ს შორის აღმოჩნდება ზუსტად R ადამიანი? რა არის ალბათობა იმისა, რომ ამ A-სა და B-ს შორის აღმოჩნდება ზუსტად R ადამიანი? ესა პირველი. მეორე. კუბი რომლის, ვიმეორებ, კუბი რომლის ყველა წახნაგი შეღებილია, კუბი რომლის ყველა წახნაგი შეღებილია, დაჭრეს 1000 კუბიკად, ერთი და იგივე ზომის 1000 კუბიკად. ვიმეორებ, კუბი რომლის ყველა წახნაგი შეღებილია, დაჭრეს ერთი და იგივე ზომის 1000 კუბიკად. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით შერჩეული კუბი აღმოჩნდება ისეთი, რომლის ორი წახნაგი იქნება შეღებილი. მას შეგიძლიათ გაიმეორებთ? ჩავწერეთ? არა, შეგიძლიათ გაიმეროთ? ბატონო პეტრე, გამეორება უნდათ ამოცანის. ესე იგი, ვიმეორებ, კუბი რომლის ყველა წახნაგი შეღებილია, დააჭრეს 1000 ცალ ერთი და იგივე ზომის კუბებად. რა არის ალბათობა იმისა, რომ შემთხვევით ამ 1000-დან არჩეული კუბი აღმოჩნდება ისეთი, რომლის ორი წახნაგია შეღებილი? მესამე ამოცანა. აგდებენ 4 კამათელს. აგდებენ 4 კამათელს. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ მათზე მოვა ერთი და იგივე რიცხვი. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ მათზე მოვა ერთი და იგივე რიცხვი. ახლა შეხედე, ნუ აქ რუსული კრებული მაქვს, ამიტომ რუსულ ასოებს ავიღებ. ნახეთ, ბავშვი თამაშობს დაჭრილი ანბანით, ანუ ესეთი მუყაოს ფურცელზე წერია ასოები. და ეს ასოებია ა, სამი ცალი ა, შემდეგ არის ე, შემდეგ არის ი, ეს რუსული ასოებია, შემდეგ არის კ, შემდეგ არის ორი ემი, შემდეგ არის ორი ტ. ანუ ნახეთ, 3, 6, 10 ცალი ასო აქვს დაჭრილი. და შემთხვევით ალაგებს აი ამ ასოებს ერთმანეთის მიყოლებით. ვიმეორებ, ბავშვი თამაშობს დაჭრილი ანბანით და შემთხვევით ალაგებს ერთმანეთის მიყოლებით დაჭრილ ასოებს. რა არის ალბათობა იმისა, რომ თუ ის ერთმანეთის მიყოლებით დაალაგებს ამ ასოებს, მიიღება სიტყვა მა, ძე, მა, ძი, კა?
გავიგეთ პირობა? დიახ. შემდეგი ჩაწერეთ ესეთი ამოცანა. გვაქვს ციფრები 1, 2, 3, 4 და 5. და ეს ციფრები დაწერილია 5 მოყავს ფურცელს. ისინი ამოაქვთ შემთხვევით ერთმანეთის მიყოლებით. ვიმეორებ, ისინი ამოაქვთ შემთხვევით ერთმანეთის მიყოლებით და დებენ მარცხნიდან მარჯვნივ. ანუ რიცხვები გამოვა ხო თანმიმდევრობით რომ დაალაგება. რა არის ალბათობა იმისა, რომ მიღებული რიცხვი იქნება ლუწი? რა არის ალბათობა იმისა, რომ მიღებული რიცხვი იქნება ლუწი? გავიგეთ? შემდეგი ამოცანა ჩაიწერეთ. ისევ მოცემულია ეს ხუთი ციფრი და ამოაქვთ ერთი შემდეგ დარჩენილიდან მეორე. ანუ ჯერ ამოაქვთ ერთი და შემდეგ ამოაქვთ მეორე. ანუ ორი ამოაქვთ. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ პირველ ჯერ ამოვა კენტი ციფრი. ბ ორივე ჯერ ამოვა კენტი და გ მეორე ჯერ ამოვა კენტი. აი მეორე თუ შეიძლება? ვიმეორებ, გვაქვს მუყაოზე დაჭრილი ფურცლები. იპოვეთ ალბათ რიცხვი კენტია და გ ორ ისა ორივე ჯერ ამოღებული კენტია. შემდეგი კარტის დასტიდან, რომელშიც არის 52 კარტი, კარტის დასტაში, რომელშიც არის 52 კარტი, შემთხვევით ამოაქვთ 3. იმეორებ, კარტის დასტაში, რომელშიც არის 52 კარტი, შემთხვევით ამოაქვთ 3. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ მათ შორის არის ზუსტად ერთი ტუზი. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ მათ შორის არის ზუსტად ერთი ტუზი. მეორე შეკითხვა, ერთი ტუზი მაინც? და მესამე შეკითხვა, აღმოჩნდება ეს სამი კარტი, აღმოჩნდება სამიანი, შვიდიანი და ტუზი ნებისმიერი თანმიმდევრობით. და ეს სამი კარტი აღმოჩნდება რა? სამიანი, შვიდიანი და ტუზი ნებისმიერი თანმიმდევრობით. შემდეგი ამოცანა თუ შეიძლება აკითხო თავიდან გაიმეორეთ. რომ ამ სამ კარტში აღმოჩნდება ერთი ტუზი. B არის ერთი მაინც. ანუ A არის ზუსტად ერთი, B ერთი მაინც. და G იქნება ამ სამ კარტში უნდა იყოს სამიანი, შვიდიანი და ტუზი. ნახეთ. 2 მისმენთ? ორი ა და ბ ადამიანი შეთანხმდა შეხვედრის შესახებ გარკვეულ დროს და ადგილას, ანუ შეთანხმდა გარკვეულ ადგილას 2-დან 3 საათამდე. ესე იგი ორი პიროვნება ა და ბ შეთანხმდა შეხვედრის შესახებ გარკვეულ ადგილას 2-დან 3 საათამდე. ამასთან პირველი ვინც მოვა, ამასთან პირველი ვინც მოვა, მეორეს ელოდება 10 წუთი და მიდის. პირველი ელოდება 10 წუთი და მიდის.
იპოვეთ ალბათობა ერთი წამი ათი წუთი მერე მიდის. აა ხო, აი ეს პრინციპში გავაკეთეთ 10 წუთიანი და არ მინდა. ესე იგი, ანუ ნახეთ ერთი წამი ორი ა და ბ ადამიანი შეთანხმდა შეხვედრის შესახებ გარკვეულ ადგილას 2-დან 3 საათამდე. ამასთან აპიროვნება, ანუ აპიროვნება მეორეს ელოდება 10 წუთი, რომლის შემდეგ მიდის. ხოლო ბ პიროვნება ელოდება 15, ანუ აპიროვნება თუ მოვა ისიც ის 10 წუთი და მიდის და შემდეგ ბ პიროვნება თუ მოვა ის ელოდება პირველს 15 წუთის განმავლობაში და მიდის. იქ ხო არ ქონდა მნიშვნელობა მოსული პირველი 20 წუთის განმავლობაში ელოდებოდა. აქ გვაქვს პირველი იცდის 10 წუთი, მეორე იცდის 15 წუთი. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ შეხვედრა შედგება. და ერთი ამოცანაც და გეყოფათ. წრეწირზე შემთხვევით იღებენ 3 წერტილს. ვიმეორებ, წრეწირზე შემთხვევით იღებენ 3 წერტილს. წრეწირზე შემთხვევით იღებენ 3 წერტილს, A, B, C. წრეწირზე. და აერთებებ. და აერთებენ. ჩაწერეთ? აი ესეთი რაღაცაა რა. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ მიღებული სამკუთხედი იქნება მახვილ კუთხა, ბლაგ კუთხა და მართკუთხა, ცალ-ცალკე. იპოვეთ ალბათობა იმისა, რომ მიღებული სამკუთხედი იქნება მართკუთხა, ბლაგ კუთხა და მახვილ კუთხა. გასაგებია? აი ესა ჩვენი დავალება ხუთშაბათისთვის. შეკითხვები გაქვთ ჩემთან? დავალებას გიცანოთ. პეტრე, ეს დავალებები სად უნდა გადმოგვიგზავნოთ? არა, არა. ნახეთ, ხუთშაბათს რო შევიკრიბებით, მე გითხავთ რა გამოვიდა, რა არ გამოვიდა და რაც არ გამოვა, გავარჩევ და წავალ წინ. გასაგებია. კარგი. რამე ხო არა გაქვთ ჩემთან შეკითხვა? მაშინ თავისუფალი ხართ დღეს. კარგად. ნახვამდის. ნახვამდის. კარგად. ნახვამდის. ხუთშაბათ ჩვეულებრივ თქვენი ჩე